2 წელია ქართველმა ხალხმა სიყვარულის მწერალი დაკარგა, შეიძლება ასეც ითქვას. გურამ დოჩანაშვილი 2021 წლის 3 აპრილს გარდაიცვალა. ქართველი კლასიკოსი, მწერლის, თანამედროვე ქართული ლიტერატურის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურის პირველი წიგნი მოთხრობების კრებული მთის გადაღმა 1966 წელს გამოიცა. გურამ დოჩანაშვილის გამორჩეული ნაწარმოებებია სამოსელი პირველი კაცი, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარდა. იგი სიყვარულისთვის იყო გადარჩენილი, ანუ გრიშა და მთავარი ერთი რამის სიყვარული დაფარვა, რომ სჭირდება, ანუ მესამე ძმა კეჟერაძე და სხვა. როგორც მეგობრები იხსენებენ, მისი შედარებით უცნობი ნაშრომი, მხოლოდ ერთი კაცი მოსწონდა. მასთან ხშირად მიდიოდნენ ადამიანები, ზოგს კონკრეტული მოთხრობა უყვარდა, ზოგს სამოსელი პირველი, მაგრამ ის სულ ამბობდა, ველოდები ვინმე ამ ნაწარმოებზე რამე მკითხოსო. მისთვის განსაკუთრებით ძვირფასი იყო. მწერალს ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის მიღებული აქვს ლიტერატურული პრემია საბა, ვაჟა-ფშაველას სახელობის პრემია რომანისთვის ბრმაკყოფილზე 2020 წელს დოჩენაშვილს თბილისის საპატიო მოქალაქის წოდება მიენიჭა. მწერალმა მუსიკალური სასწავლებელი დაამთავრა, შემდეგ ისტორიის ფაკულტეტზე განაგრძო სწავლა. 1990 წელს მისი 22 წლის ვაჟი ირაკლი ტრაგიკულად დაიღუპა, რამაც მწერლის ცხოვრება რადიკალურად შეცვალა, შეიძლება ითქვას. მიუხედავად ამისა, თავის ტკივილზე არასდროს ყვებოდა, არც გაგრძნობინებდა თუ რა დარდს ატარებდა ის გულით, რამდენი წელიც არ უნდა გავიდეს ქართველ მკითხველს ყოველთვის ემახსოვრება, რომ დედამიწას სიყვარული ატრიალებს და სწორედ ამ სიტყვებით და ამ პატარა ექსკურსით გავიხსენეთ კიდევ ერთხელ ჩვენი დიდებული ადამიანი, მართლაც რომ დანაკარგი სრულიად საქართველოსთვის და არა მარტო შეიძლება თამამად